Just like an angel, your skin makes me cry. Float like a feather in a beautiful world. And wish I was special. You're so very special. And I'm a creep. I'm a widow. What the hell am I doing here? I don't belong here. I don't care if it hurts. I wanna have control. I want a perfect body. I want a perfect soul. I want you to notice when I'm not around. You're so very special. I wish I was special, but I'm a creep. I'm a widow. What the hell am I doing here when I don't belong here? Whoa, whoa, she's running out again. Oh, she's running out. She run, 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 run. Whatever makes you happy, whatever you want. You're so very special. I wish I was special, but I'm a creep. I'm a widow. What the hell am I doing here? I don't belong here. I don't belong here. ესე იგი 20 კვერცხიანი ტორტი ერთი ტროპიკული ხილის ტორტი, სამი შოკოლადის ჟოზე. ჩემო ჯერ რას აკეთებ? მე. არაფერს, რას უნდა აკეთებდეს წურსაქმური და უქნარა კაცი. აა, ბლოკნოტს აფუჭებ? არ არის ეგ შენი საქმე, არ არის. ეს იწირა ბლოკნოტია. არ იცი და ვერც ვერასოდეს გაიგებ. ეს არის უბლოკნოტესი. ეს არის ზებლოკნოტი. ეს არის ბლოკნოტების მეფე. აბა, ესე თვალის ჩინივით უფრთხილდები ამას მე. აბა? ხო, თან ეგ ყავის ლაქა მოყვა ხო მაგ მეფე ბლოკნოტს? ამას უყურე ერთი. ხო და თუ გინდა რომ არ მეყოლო ეზოში ჩამიშვი. ვერა, ვერ ჩაგიშვებ, დედაშენმა მითხრა არ ჩაუშვო. რა შემიძია, დედას უჯერებ? დედას სკოლაზე დადიხარ? მასე მეც მითხრა ბუნება ისწავლე, მაგრამ კი არ ვისწავლე. ჩამიშვი აქ ხო? არა ნიკა, ვერ ჩაგიშვებ. ვერ ჩაგიშვებ. აი აქ ითამაშე. აქ რა ვითამაშო? წიგნი აიღე, წინადადებები წაიკითხე და აბა თუ დაიმახსოვრებ. კარგი რა ლაშა ბიძია, თვალებში მაინც ნუ მიყურებ რომ ატყუე. ნახე რა კარგი ამინდია, ჩავალ რა ხო? ხო, ამინდი მართლაც კარგია. მაშინ გადი აივანზე და იქ ითამაშე. აუ, აი აივანზე როგორ უნდა? პაკო, პას! ლუკა, დამინახე! ზავით ვარ, ზავით! აუ, არ მაძლევენ პასს და ჩავალ რა. ნიკა, ნუ ცდილობ, ეხა თავი შემაცოდო, არა მეთქი გითხარი. ხო. არა მეთქი. ნიკა. ნიკა. ნიკა მეთქი, ნუ ცდილობ თავი შემაცოდო. ნიკ აუ, რა დროს არ იყო, რა თითქმის ეზოში ვიყავი. წამოდი რა ხო ბრძანდი ნუ ვიცოლა. ლაშა, უნდა დამეხმარო. რო გითხრათ, არა მეთქი აზრი არა აქ და. დიდი სიამოვნებით. ვაიმე, ვაიმე, პალატა არ გავაღვიძო, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. პაატა, გვიძავს უკვე. ნიკას მეძინა რო. რა გჭირს პაატა? დეპრესია. რა? ცუდად ვარ გიორგი, ცუდ ხასიათზე ვარ. აა, მერე გეთქვა ეგრევე თავიდან რა ანდაზებით მელაპარაკე. გიორგი, ცუდ ხასიათზე ვარ, გეხოცები, ძალიან ცუდად ვარ, ძალიან მთხოვ რა. აი ყველაფერზე იმაზე მეფიქრება, სულ დღე და ღამე იმაზე მეფიქრება, აღარ შემიძლია. არა უშავს პაატა. პირველზე მეც ეგრე ვიყავი და მეორეზე გაგიადვილდება. რა გამიადვილდება გიორგი, რა გამიადვილდება გეუბნები რა, აი ყველასაც არ უნდა შევხედო, სულ იმაზე ვფიქრობ. აი ფარდას შევხედავ, მისი თმები მახსენდება. აგერ ჭახს შევხედავ და მახსენდება როგორ ბრწყინავდა მისი თვალები. ჭიქა? ჭიქაზეც მისი ტუჩები ყავას რო სვავდა. სკამი? სკამზეც ის მახსენდება. მე? აი მე რა შენ გიორგი, შენ საერთოდ არ გიყურებ, რა შენ კაცო, ცუდად ვარ მეთქი, გამანებე თავი რა. კარგი რა პაატა, როდემდე უნდა იჯდე ესე? ფარდა გავწიოთ, მზე შემოვა. აღარ შემოვა გიო, არა, მზე გათხოვდა, გათხოვდა მზე. კარგი რა პაატა რა, ნახე რა ამინდია, შეხედე რა ამინდია. რაღა მაისა მაინც დღეს გაწვიმდა. რა ქნა იცი პაატა, პაატა, იტირე, იტირე პაატა და გულზე მოგეშვება. კარგი რა, სად არის ცრემლი დამიშ რა, უკვე ცრემლი აღარ მაქვს ცრემლი, რატო არ გესმის? ცუდად ვარ, ცუდად გიო. იცი როგორ მტკივა ეს გული, როგორ მტკივა შენ არ იცი. ძალიან ცუდად ვარ. ეს კიბორჩხალებიც ესე დადიან შიგნიდან, დადიან, დადიან, ადიან, ჩადიან, ადიან, ჩადიან ესეთ, მაგრამ აღარ იცინიან. არა, აღარ იციან ერთი ორი, ერთი ორი, აქა-იქ თუ გაიცინებს ხოლმე. ამ სიცივეს დანარჩენები მოვლენ ხოლმე და ამ თავის კაპუნებს ესე თავში წამოარტყავენ ხოლმე. ნუ თავში რა, სადაც.. კარგად გავჯდები. ლაშა, გადავწყვიტე ნამცხრები გამოვაცხო და შენ უნდა დამეხმარო. მე უნდა გამოვაცხო? ოი, არა, ლაშა, რა იცი შენ ნამცხვრის გამოცხვა? რა მინდა იცი, შენ მინდა ცუდი ჭორები გაავრცელო ჟოზეზე, რომ საშინელი ნამცხვარია, ძალიან ცუდი და ჩემი ნამცხვარი არა ჩვეულებრივი, რომ ნუნუს ნამცხვარი ყველაფერს ჯობია. მე უნდა გავავრცელო ეგ ჭორები? რაღა მაინდა მაინც მე, ა? ლაშა, აბა მე ხო არ გავავრცელებ ჭორებს ამხელა ქალი. შენგან არ არის გასაკვირი ეს ყველაფერი. შენგან გასაკვირი. ნუ ვიცი, პირდაპირ ახლა ასე ესე ერთი ხელის მოსვლით გავუვრცელო ჟოზეს ჭორები, რაღაცა ცოტა ისეთია, რა იცი რა ადამიანია. როგორი პიროვნება. იქნებ ყავს ისეთი ჭორიკანა მეზობლები, უკვე ინტრიგანი მეზობლები უვრცელებენ ჭორებს, რაღა დავემატო მე. კარგი რა ლაშა, მორჩა და გათავდა, უნდა გამოვაცხო ნამცხვარი და შენ უნდა დამეხმარო. ისეთ ნამცხვარს გავაკეთებ ლაშა, ისეთ ნამცხვარს რო აი რა ვიცი რა. რას გავაკეთებ? რას და ზებრას. რა? ბოლოს ჟოზემ გააკეთა უგემრიელესი ვენეცია და ეხლა ზებრათი გინდათ კონკურენცია გაუწიოთ? ხო და მაგიტომ მინდა რომ გაავრცელო ჭორები, რომ საშინელ ნამცხვარს აცხობს ცუდს და მინდა რომ ესე გააკეთო ლაშა. მთელი დღე სახლში ხარ უსაქმო და არაფერს გამკეთებელი არა ხარ და მეზობელს არ გინდა რომ დაეხმარო არაფერში. მე ვარ უსაქმო. დიახ. ემზარმა სამსახური იშოვა? რა არის ლაშა? ჩიჩვენილი ბიჭი ხარ. იცი რაღაცნაირად ისე ეშმაკური მიდგომა იცი და ტყუილსაც ისე ეშმაკურად იტყვი და ცოტა ქვეშ-ქვეშა გამოხედვაც გაქვს და ამიტომ გავაკეთე. მადლობა, დიდი მადლობა მგონების არ ვიცი. მადლობა. ლაშა, მოკლედ გადავწყვიტე, ან მე, ან ჟოზე. რაღა თქმა უნდა თქვენ. აი, აბა რა, ლაშა, აბა რა. შენ რო დაკტინეს, მეც ხო დაგიდგები გვერდში შენ, აბა რა თავი არ გაუსკდა ჟოზეს. წავალ ეხლა მე, გამოვაცხობ ნამცხვარს და აბა შენ იცი მოემზადე. ისეთი ნამცხვარი უნდა გამოვაცხო. რა გამოდის ეხლა? რა გამოდის რომ მე უნდა გავუვრცელო ჭორები ჟოზეს? აი რა გამოდის? რა გამოდის კი არა, არ გამოდის. ვიცი ესე ცუდად თუ ხარ პაატა, თუ გინდა იხლავე ჩავალ და რეგი დრონს ამოგიტან. არ მინდა გიორგი რეგი დრონი, არ მინდა რეგი დრონი. მე ვიცი, მოვიფიქრე რაც უნდა გავაკეთო. რა უნდა გავაკეთო? რემონტი. რა რემონტი? რემონტი უნდა გავაკეთო. აი ესე დამჯდარი ვიჯდები აქვე მოვიტან ყველაფერს და აი ექედან აი ექამდე დავიწყებ ნელ-ნელა აი ექამდე ავაშენებ კედელს. შენ მგონი არ ვდგები, არ ვდგები გიორგი ვიჯდები და ისე. მერე აქედანაც ესე ამოვაშენებ მეორე კედელს, აქედანაც ამოვაშენებ ისე კედელს, წინიდანაც ამოვაშენებ კედელს და ზევით გავუკეთებ პატარა სარკმელს. შენ ხო იცი მე სინათლის მეშინია, გავუკეთებ ამ სარკმელს და ვიცხოვრებ აი ესე. აი ესე. მგონი მე ვიცი შენ რაც გინდა. წაგითხრა რომ მარტო უნდა დამტო. გამანებეც თავი. გამანებეც თავი. პატა. ვარდზე, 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 ვარდზე მეტი ეკლებია ლამაზ ვარდზე მეტი ეკლებია ლამაზ ვარდზე, ვარდზე. გიორგი, გეხოცები ჩადი რეგი დრონი ამომიტან. ეხლა. გილოცავ, ჩუბა ახალ წელს. გილოცავ, გილოცავ, ჩუბა ახალ წელს. ჩუბა ახალ წელს. თეკლა რატო ხარ კარგ ხასიათზე? რა? კარგ ხასიათზე რატო ხარ თქო? მოიცა ელენე, შენ მგონია რომ იმიტომ ვარ კარგ ხასიათზე, რომ პაატას შეყვარებული გაუთხოვდა და ახლა მარტოა და შანსი მაქვს რომ შემიყვაროს? არა თეკლა, მაგას როგორ ვიფიქრებდი, არ გცხვენია. თეკლა გილოცავ! თეკლა და გეგმა გაქვს? არა ელენე, გეგმა როგორც ისეთი არ მაქვს, მაგრამ ვიცი რომ მე უნდა დავეხმარო, მე უნდა გამოვიყვანო მდგომარეობიდან და დავაბრუნო ძველი და მხიარული პაატა. ხო მაგარია? მაგარია თეკლა, მაგრამ აი ეს გოგო როგორ უნდა გააშორო ქმარს და პაატას როგორ უნდა შეარიგო, მაგას. ხო, კარგი თეკლა. ელენე, იცი რას ვიზამ? პაატასთან შევალ და ვუთანაგრძნობ. არა, თეკლა, ნუ აგრძნობინებ რომ გეცოდება, თორე უფრო ცუდად იგრძნობს თავს. მაშინ შევალ და მივულოცავ რომ შეყვარებული გაუთხოვდა. თეკლა, შენ ისეთ კარგ ხასიათს რომ მართლა ეტყვი. ვაიმე, ელენე. ვაიმე, ელენე, არა გითხრა მიყვარს ის ბიჭი, ის გოგო ვინც მოიყვანა. მიყვარს, ისე მიყვარს, რომ არ მაიტანს. მე მოვიფიქრე თეკლა, გეგმა მაქვს. ხო. ესე იგი, სანამ პაატა დეპრესიაშია, სულ მის გვერდით უნდა იტრიალო და არ უნდა მოშორდე, ხო? ძალიან კარგად უნდა მოექცე და ძალიან ლამაზად უნდა გამოიყურებოდე. მერე რამოდენიმე დღე არ უნდა გამოჩნდე და პაატა მიხვდება, რომ ძალიან დააკლდი და უშენოდ ცხოვრება არ შეუძლია. ხო, გეგმას გავს. გავს, ხო, თეკლა, გავს, გეგმას გავს. ოღონდ თეკლა, რაც მთავარია დაიმახსოვრე. ძალიან კარგად უნდა გამოიყურებოდე. ძალიან. ძალიან, ხო. იცი რა არის, კაცებს დეპრესია რომ აქვთ ხოლმე, არაფერი არ მოსწონთ. ხო? ხო, არაფერი არ მოსწონთ ხოლმე და არ უნდა მისცე პაატას მიზეზი, რომ რამე ნაკლი გიპოვოს. აჰა. ელენე, იცი რას ვიზამ, დღეს საღამოს შევალ პაატასთან და ძალიან გამოვიპრანჭები, აი ულამაზესი ვიქნები. ელენე, შენ კაბას ჩავიცვამ, შენი ბრილიანტის საყურებს გავიკეთებ, შენს უნამოს დავისხამ, შენ რომ ქორწილში ქონდა თმას ზუსტად ისე გავიკეთებ, აი აქ. შენ თეკლა, გინდა მე შევალ? აი ელენე, სალონში ხო წამომყვები? ვაიმე თეკლა, ვერ წამოგყვები, მე და ლაშა მამასთან მივდივარ. შემიძლია ჩემ სტილისტთან ჩაგწერო. კარგი, კი, მინდა. ვაიმე ელენე, რა ჩავიცვა? თეკლა, რა უნდა ჩაიცვა და ისეთი რამე უნდა ჩაიცვა, აი პაატა კარს რომ გააღებს, რომ შოკში ჩავარდეს. ვაიმე ელენე, საცვლებით ვერ შევალ პაატას. გამარჯობათ სალონია, თმის დავარცხნაზე მინდა ჩავეწერო. ხო. იცით როგორი ვარცხნილობა მინდა? ბიჭი რომელიც მიყვარს, იმას რომ შეყვარებული გაუთხოვდა, ახლა რომ დეპრესიაშია და შენმა დანახვამ რომ უნდა დაარწმუნოს, რომ წინა შეყვარებულზე უკეთესი გოგოებიც არსებობენ. გაქვთ ხო? ძალიან კარგი. 5 საათზე ჩამწერეთ. მადლობა ნახვამდის. ჩამწერეთ? ჩაგწერეთ, თეკლა, ჩაგწერეთ. გამარჯობა, გამარჯობა გოგოებო. ლაშა სადშია? არა, ლაშა გასულია. აუ, რა ცუდია, რა ცუდია. რატო ბატონო ფრიდმან? დღეს პრემიერა მაქვს თეატრში, ძალიან აი ესეთი მნიშვნელოვანი და ძალიან აღსანიშნავი როლია, ხო და ლაშასთვის მინდოდა მეჩვენებინა რომელი ინტონაცია ჯობია. და რიგავს მოხდომია. უკან დასახევი გზა არ გვაქვს. მარკიზო. ბატონო. ტექსტს უნდა ვეკვეთოთ. წინ, წინ. ეს ჯობია თუ და რიგავს მოხდომია. უკან დასახევი გზა არ გვაქვს. მარკიზო. მტერს უნდა ვეკვეთოთ. წინ. აი ეს მინდოდა მეჩვენებინა და არ არის სახლში და ისა თქვენ ხომ არ გაჩვენოთ? არ მეზარება მე. და რიგავს მოხდომია. ლაშა, გაგვიცემ თათიას მითხარი ხო ჯობია ჟოზეს ნამცხვარს მითხარი რა გთხოვ. ჩემ სიყვარულს გეფიცებით, ჟოზეს ნამცხვარს ჯობია. აი მე რა ამდენი ტყუილი ერთ წინადადებაში არ მithქვავს არაფერს. ლაშა გაიგე? თურმე სხვენში აცხობს ნამცხვარ ჟოზე. რა? ვინ გითხრა, საიდან გაიგეთ? რა იყო ლაშა? მე მომიგონე ეგ ჭორი და ადამიანის ფანტაზია ხო იცი უშრეტია. აა, უშრეტი არის, კი, უშრეტი არის. აი ფრიდმან. გაიმარჯობა, მოდი, ნამცხვარი უნდა გაგასინჯო, ნახე რა ნამცხვარი გამოვასხე, მოდი. გაიგო, ბატონო თუიდა, რა საქმე მაქვს? რიტო? არ მინდოდა ამის ნახვა, დავით არსები რაღაც ცუდი დამემართება. ლაშა, გაასინჯე ნამცხვარი, გაასინჯე. ო, აი ახლა კი მართლა ცუდი დაგემართება. გასინჯე? აიღე? ისეთი ფაფუკია. ნაზი და ჰაეროვანი, რომ შეჭმა მენანება. რა, ფრიდო, ძალიან ცუდად თამაშობ. აიღე და გასინჯე ახლა, მიდი, არ გიხდება ეგ თამაში, ჭამე. არა, მეც ეგრე, თორე არ ჭრის, არა. ნამცხვარიო, ნამცხვარი. აჯაბ სანდალი რომ ეთქვა. უფრო მომეწონებოდა. აბა, გასინჯე. ნახე? ჯობლიერი ნამცხვარია, ხო? ჯობლიერი ნამცხვარია. რა ქენი ეს? როგორ დამიგდე ნამცხვარი, როგორ გადააგდე ეს გიბრი? დამივარ და რა მოუხერხებელი ვარ, რა როგორი მოვიდე, წავალ ეხლა მე ჩემ თავს ვეჩხუმბები, ფრიდონს ვეჩხუმბები. ოხ, ფრიდონ, ფრიდონ! რა ქნა ეს როგორ გადააგდო ძვირფასი ნამცხვარი. აბა, აბა. ლაშა, ელენე სახლშია? ვინ? ელენე. არა, ელენე არ არის სახლში. ელენე არ არის სახლში, ელენე არა, არა. ელენე არ არის სახლში, არა. ოი, აი ელენე. ელენე გეხოცები, გამისინჯე ნამცხვარი როგორი გამოვაცხე, ნახე ხა ჩაგწერ შენ. ლაშა, რა სახე მაქვს? გინდა ჭეშმარიტ ნამცხვარზე გელაპარაკო? ხო. ნახე? გასინჯე, ნახე აი. არა, იყოს მე ეხლა ჩვენ გვეჩქარება წასასვლელები ვართ, ნუ მიფიცვალოთ და გზაში მოვუყვები თუ რა გემრიელი ნამცხვარია. არა, გასინჯე, ნახე, ნახე, ნახე რა. ხო, ლამაზია, ელენე, ელენე. ბოდიში დაო. ელენე. მითხარი, როგორია თქვი? კარგი ხო? მე დროზე გადაყვაბე, თორე დავაგვიანეთ უკვე, ჰე. თქვი ელენე. ქალბატონო, ისეთი გემრიელია, რომ აი გადაყვაპა მენანება, ისეთი არომატია რა? ძალიან მსუყია. ო. დავიწყებ ძალიან. აი, რა კარგი ხო პალატასაც გავასინჯებ პალატა. სად მიდიხართ ელენე? სად მიდივართ და მე ვეტყვი, ელენე შენ სული მოითხვი მანამდე. სად მიდივართ, ნუ მიფიცოლა და მამაჩვენის დაბადების დღეა და გვინდა რომ მიულოცოთ. უი, მართლა ჩემგანაც მიულოცე. აუცილებლად გადავცემ კი. ლაშა და ტერიტორიულად? საბურთალოზე, ლაშა მე ქვემოთ დაგელოდები. მოიცა. ლაშა! საბურთალოზე მიდიხარ? გეხოცები, ჩემი ემზადიც მიდის იქითკენ და გზად ჩამოხტება, თავის მეგობართან მიდის მოსკოვის პროსპექტზე. ხო არ არის პრობლემა? პრობლემა არ არის, ლაშა. არა, რა პრობლემაა? გენაცალე. რა ხდება? გამარჯობა ნუ დედა. აი მე თეკლა გამისინჯე ეს ნამცხვარი ჟოზე მინდა ჩავძირო. ნახე. აა, კი, ერთვავე. თეკლა. ლაშა, რა მის თქვა გინდა? თეკლა. როგორია თეკლა მითხარი? ხო, ბოლომდე შეჭამე თეკლა, ნახე ბოლომდე ხო გემრიელია. დიეტაზე ვარ, და შენ, კაცო, შენც გინდა დიეტა? აი 5-10 წუთის მერე არ ვჭამ. კი, 5-10 წუთი გახდება თუ არა, ეგრევე არაო არ ვჭამ არაფერსო. კარგი, მაშინ ბავშვს შეუნახე და ბავშვ. არა! ვაიმე, რატო? ბავშვი არ არის სახლში. არა? მამა მერე აჭამე რა. არ მოვა, არა, მამამისმა წაიყვანა და ორი კვირა აღარ მოვა სახლში. ხო, მე ჩქარება მე წავალ, ხო, ნუ კარგი, მაშინ პალატას ვაჭამე. არა, პალატას. კი, ხო, ძალიან მთავარია ბავშვი გადახდა. კარგი, აბა კარგი. ბავშვი ხო პალატა. გადი, ეხლა გადი. პალატა. ურიცხვი მტერი მოადგა ვატერლოოს. მხოლოდ სასწაული თუ გვიხსნის. და ისიც ჰერცოგი უილტონი უელსიდან გვიახლოვდება. როგორ არის საქმე, მარკიზ? ბრძოლის ხმა ისმის ჰერცოგო. ბრძოლის ხმა კი არა, ჩემი მუცელი ბუყბუყებს. ფრიდო, ისევ დაგავიწყდა ტექსტი. ცუდად ვარ, ცუდად რაღაც ვჭამე. ეგ როგორ? ორი დღე არაფერი გვიჭამია. ეგ შენ არ გიჭამია მე ნუ დედოფალმა საწამლავი მაჭამა. ბრძოლის ხმა ისმისო ჰერცოგო, გვირჩიეთ რამე. მტერი კარს მოგვდგომია, უკან დასახევი იქცა. ვაი, დები, ხშირად რეადრე? მას დავიცავ. დებილი. აა, გაიგონეთ მეომარნო, რა თქვა? თავად არტურ უელსელი გაგვიძვრება ბრძოლის ველზე. გამარჯვება ჩვენ დაგვრჩება, ვეკვეთოთ მტერს! ცოტა ხანი მოიცა რა, ცოტა ხანი, ცოტა ხანი მოიცა. რა იყო? გინდა რომ ვეკვეთოთ? უნდა ვეკვეთოთ, რა? გავიქცეთ. უნდა ვეკვეთოთ? ჯობია გავიქცეთ. ვეკვეთოთ. შენ ეკვეთე, მე გავიქცევი. ეკვეთე, ეკვეთე. ბრწყინვალე აზრია. ხომ გაიგონეთ რა თქვა არტურ უელსელმა? მტერს ვეკვეთოთო. ხო და ვეკვეთოთ მტერს. არტურ უელსელი დაბრუნდა. აქეთ კარი დაკეტილი ყოფილა. მიდი შენ ეკვეთე, მე დაგეწევი. ჯერ ვკვდები. ოხ, ნუნურა, ნუნურა, მაგრამ ნუნურა შუაშია, ჩვენი ბრალი არ უნდა გვეჭამა ის ნამცხვარი, არა? ლაშა, რა მოხდა? რა მოხდა და პატრულმა გაგვაჩერა აგერ. აი მე ძალიან ცუდად ვარ. სასწრაფოს გავეჩერებინოთ ჯობდა. ჯობდა ხო, მაგრამ ეს არ არის, მაგრამ აი გამარჯობათ. გამარჯობა. ლეიტენანტი არაია. ბატონო ლაშა, თქვენ დაარღვიეთ. გადავკვეთეთ ღერძულა ხაზი, გავიარეთ წითელზე და ყვითელზე გადამეტებული სიჩქარით. ახლა გაგვიშვით რა. რატომ გადაკვეთეთ? ბატონო? რატომ გადაკვეთეთ? გეტყვით ახლა. ეტყობა, ნამცხვარმა გადაკვეთა კუჭის ღერძულა ხაზი. ხო და მეც მაგ დროს ამეკრა ხელი საჭეზე. ხო და ამ ღერძულა ხაზზე ეს წავიდეთ, ხო? ერთი წუთით ქალბატონო რა. ბატონო ლაშა, თქვენ ძალიან სწრაფად გადაიარეთ ეს თქვენი მონაკვეთი. ვაიმე ლაშა, ხო გითხარი, ჩქარა იარე თქო არა? ნასვამით ხართ? ნასვამი არა, ნასვამი არა, ნაჭამი ვარ. აა, ნაჭამი. აი, რადგან ნაჭამი ხართ, ეხლა მე თქვენ დაგაჯარიმებთ. რას იზამთ? დაგაჯარიმებთ. დიდი ხანი უნდა მაგას? 10-15 წუთი გენაცლებთ. 10-15. დიახ. აი, და რო არ დაგემორჩილოთ და გავიქცე? გაიქცე? გადაგიყვანთ განყოფილებაში გენაცვალებთ. და განყოფილება შორს არის? 10-15 წუთი უნდა აქედან დაახლოებით. აუ. ისა უკაცრავად ლეიტენანტო არღანია. ხო. მა. მარღანია, ხო. ლეიტენანტო მარღანია. იცით რა არის ხა, კი მერიდება, მაგრამ უნდა გითხრათ რა. ჩვენ ვართ ირაკლი ჩხეიძის ახლობლები. მე ვინ ვარ? ირაკლი თქვენი თანამშრომელია, შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობს მაღალ თანამდებობაზე, არ იცით? აა, გამახსენდა ირაკლი ჩხეიძე, ხო, გამახსენდა. ერთი კვირის წინ გადაიყვანეს თავდაცვის სამინისტროში. ესა და მაგ მის ადგილას ვინ დანიშნეს? მაჭარაშვილი, კი, მაჭარაშვილი. ვინ მაჭარა? მაჭარა ძმა არის კაცო, მაჭარა ბატონო ლაშა. წავიდეთ ხო? ბატონო ლაშა. დარწმუნდით თუ შეიძლება თავი შეიკავეთ. რო იცოდე როგორ ვიკავებ? კი, უნდა შეიკავეთ, გამოცადე, უნდა შეიკავეთ. ვაიმე ხელი. ვაიმე. აი ეგრე. ჩემი ბრალია. ჩემი ბრალია ულამაზესი რო განთხოვდა ვაიმე ხელი. აი ეგრე უნდა დავიტანჯო, აი ეგრე უნდა მეაქტიურა უფრო და აღარ დავიტანჯებოდი. აი ეგრე. აი თქვენ რატო არ მითხარით წარბებო რო უფრო მეაქტიურა, ა? აი დაიტანჯეთ. აი ეგრე დავიტანჯები, არ მინდა ეს პლატინა არ მინდა მუხლში და არაფერი ამოვიძრე ამ პლატინასაც ამოვიცლე და ვივლი ესე გამოღროტონული მუხლით. აი ეგრე. ამას ნახე ეტყობა ძალიან გაბრაზებულია როგორ მიჭეს ნახე გადმოდი აქეთ შე, გადმოდი. გადმოდი აქეთ. არ მინდა არაფერი. პაატა, რა გჭირს ესე ცუდად ხარ? უარესად თეკლა, უარესად უნდა დავიტანჯო, მე უნდა ვწვალობდე. აი ეგ. რა ჭირს თეკლა, რა არის? კარები შეგეშალა თუ საუკუნე, ჰა? რა გამოპრანჭული ხარ, რა არის, რა? რა გამოპრანჭული, პაატა, სულ ესე არ ვარ ხოლმე. პაატა, შენ სანახავად მოვედი. მარტო? ხო, რა იყო? რა ვიცი, თეკლა, მე მეგონა, მე ეტლე დაცვა და ერთი ორი ჯენტლმენი მოყვებოდა უკან, არ ვიცი აბა რა. რა ჯენტლმენი, პაატა? თეკლა. რა ლამაზი კაბა გაცვია, ჰა თეკლა? მადლობა. ხო, ძალიან ლამაზია, ფეხსაცმელებიც რა ლამაზია მოხდენილი, ხო, ყელსაბამის საყურეების თმებიც რა კარგად გაქვს თეკლა. დიდი მადლობა. აი ეხლა წარმოვიდგინე, რომ ჩემი დურბინდას რო სმოდა ეს ყველაფერი და ეს რო შემოსულიყო, რა კარგი იქნებოდა. მადლობა დურბინდასგან. პაატა, რა გჭირს შენ, ესე ნერვიულობ? ძალიან თეკლა, იცი როგორ მენატრება? მიჩვეული ვიყავ ესე ფანჯრიდან გავხედავდი ხოლმე ყოველ დღე დურბინდით უყურებდი, მაგრამ ეხლა ვიყურები და აღარ ჩანს. ეს ჩიტები კი მოდიან, მაგრამ აღარ ჭიკჭიკებენ. ერთხელ იტყვიან ჭიკ და მიფრინავენ. პაატა, გამშვიდი შენ, ყველაფერი კარგად იქნება, ნუ ნერვიულობ. მე ვიცი ეხლა შენ რატოც მოხვედი აქ ჩემთან. იმიტომ რომ შენ იცი რომ მე ეხლა ცუდ ხასიათზე ვარ, ხო? და გინდა რომ კარგ ხასიათზე დამაყენო, ხო, თეკლა, ხო? აი ესე მაიმუ! აი ესე მაიმუ! აი ესე ხო? ხანდახან ისა. ესე მგონია ხოლმე რომ მე პრანჭე მირასულელი ვარ რა თეკლა. აა, ისა პაატა, რატომ მგონია რომ გეპრანჭები? აი მე რა იყო? ვაიმე პაატა, მე მგონი ძალიან ცუდად ვარ. მე მკითხე ეხლა მე როგორ ცუდად ვარ, იცი რა ცუდად ვარ თეკლა? გული სულ გაყინული მაქვს შიგნიდან გაყინული, აბა, ლოლოები კიდეა ესე ბევრი ლოლოები და ეს კიბორჩხალებიც მოდიან ხოლმე და თავისი სკაპუნებით ამ ლოლოებზე უკრავენ ესე მელოდიებს უკრავენ. ჩკაპ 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 ესე უკრავენ. ესე რიტმში იცინიან ხოლმე. აი ესე იცინიან დამციმიან ეს კიბორჩხალები, აბა. ხო. ხო და მე იცი რა მჭირს პაატა? მე აი ეს ტკივილი ხან ეს ქვემოდან ზემოთ მიდის, ხან ზემოდან ქვემოთ მიდის და რა ვიცი. ხვლიკები არიან ეგენი. კი. ხვლიკებმა იციან ეგრე. ხვლიკები თან როგორი სწრაფები არიან, ხო იცი ესე? ჩაირბენენ, ჩაიცინებენ, აირბენენ, აიცინებენ. თან ხო იცი როგორ იციან? ხით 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 აი ესე სწრაფად ხვლიკები, ხო იცი მაინც? კი, მაშინ ხვლიკები იქნებიან. კი, ხვლიკები არიან ეგენი. ბატონო. ისა, რაღაც უნდა გითხრა. ვაიმე, ვაიმე, პაატა, ერთი წუთით მაკიაჟს შევისწორებ და მოვალ. თუ არა, არ მაქვს შესასწორებები. თუ კი, თუ კი. არა, ნუ იყოს, მოვიდნენ, გავუძრებ. აი ესე. თეკლა, რას მეუბნებოდი რაო? ისა, პაატა, ნუ ნერვიულობ. მერე რა რომ ის გოგო გათხოვდა, შენ უნდა მოინდომო, თვალები გაახილო, იქნებ ვინმე უფრო კარგი გოგოა შენთან ახლოს და შენ ვერ ხედავ. ვაიმე, ვაიმე, პაატა, ერთი წუთით გავალ და ეხლა აჰა, გავახილე თვალები, მერე არავინ არ არის. აღარ შენ აღარ ხარ თეკლა და ესე თუ მე თეკლას მეგონა ველაპარაკებოდი და თურმე სულელი არ ვარ, აბა ილუზიას უჩეჩავდი თმებს, აბა სულელი არ ვარ ეხლა მე, ჰა? ვაიმე მუცელი. ვაიმე მუცელი, მაგრამ ძალიან კარგი. უნდა დავიტანჯო მე. უნდა ვიწვალო, აი ესე უნდა ვიწამო. აი ესე ღირსი ვარ, უნდა ვწვალობდე ვაიმე მუცელი. მომიტანეთ კიდე ნუნუს ნამცხვარი და მაჭამეთ. მაჭამეთ. ღირსი ვარ. ნამცხვარი მომიტანე ნუნუ და მაწამე, მომიტანე. ჭამეთ კიბორჩხალებო და მე ჩემ ჭამეთ. მიდი. თათია, გაიყიდა ჩემი ნამცხვარი. ცოტა ძალიან. ხო, კი არა მუშას. იცი რა მომეცი რა სხვა სახლში უნდა წავიღო. ეგ არა ჩემი არა კაცო ჟოზესი მომეცი. მოგაშორე იქიდან დანახვაც არ მინდა. გასაგებია, ანუ თქვენი ნავთხველი აღარ გავყიდო. ვაიმე თათია, უნდა გაყიდო, მაგრამ რა არის იცი? ორსულებს, ბავშვებს, ახლობლებს მაინც ნუ მიყიდი რა იცი. ბავშვებს, მომიცი ჟოზეს. აი ჟოზე. ხო, მომიცი. გამარჯობა დედა. გამარჯობა. ნავთხველი გინდა ნიკა? კი. კაი. თათია, დედამ ორი ჟოზეო. ორი ჟოზე გამოგატანე. ეხლა იქიდან. ეი, ლაშა ბიძიას ბლოკნოტი. სად დაუგდია? ნიკა, აი შენ ეს ორი გაჭერი. მარა ხე შენ საიდან ეს ბლოკნოტი? აა, აქედო. უი, საწყალი, არა და მთელი დღე ეძებ და ჟოზე ამას. ჟოზე? ხო, ჟოზეს ბლოკნოტია დაკარგა. ჟოზე, ლაშა ბიძია. ეს წუტყუნა ჟოზე ნახე?.